სოფლიო სამუსიკო ხელოვნების თანავარსკვლავედი თამამად შეგვიძლია ვთქვა რომ უმეტესწილად მოჭედილია ქართველი სუპერ შემსრულებლებით ასეთი ერთ-ერთი მათგანი დღეს ჩვენ სტუდიაშია ჩვენთვის საამაყო მომღერალი საოპერო მომღერალი შესანიშნავი მეცო-სოპრანო არაჩვეულებრივი ქალბატონი თია დემურიშვილი რომელიც ახლავს არც მეტი არც ნაკლები ანდრია გველესიანის დედა აი ანდრიას ინტერვიუებიდან მახსოვს რომ შენი ხშირი საგასტროლო ასე ვთქვათ რეჟიმის და ცხოვრების გამო ანდრია იზრდებოდა უფრო ბებიასთან და აი ბები ამაღზარდა აი რამდენად კმაყოფილი ხარ ანუ ესე იგი მინდა ვთქვა რომ ჩვენი ურთიერთობა არის მუდმივი მონატრება და ნუ ხელშეუხებელი სიყვარული რა თქმა უნდა იმიტომ რომ რა ვიცი უფრო ადრე ვენატრებოდი ანდრიას მე რა თქმა უნდა და ეხა იგივეს განვიცდი მთელი როგორც ეს მიზანდასახული და შრომის მოყარეა სულ აი თავისი რეჟიმით გაწოლებულები ვართ ყველანი და გავაჩინე სიმღერით და ნუ რაღაც მე რაღაც გამიკეთეს ტკივილ გამაყუჩებელი მშობიარობის მერე და დავიწყე ყველას ადამიანს ვისაც რა ჰქონდა სულში იმას აფრქვევდა ნუ ზოგი იგინებოდა ზოგი ილანძღებოდა ზოგი სიყვარულს უხსნიდა ხო მღეროდი ამ მშობიარობის დროს მღეროდი ხო იმიტომ ჰავანერას მღეროდი ანუ კარმენი და ჰავანერას და ზუსტად ესე მახსოვს ჩამესმა რომ ვიღაც ექთანმა რომ იცი რაო მე გარი არ მომწონს კაი მეთხარი სეგიდილიას გიბღერებ თქვენ უბრალოდ შეცვალა აიღებს ბავშვი დაიბადა სიმღერით. ნუ სიმღერა ბავშვებიდან მღეროდა, მაგრამ თავიდან რა თქმა უნდა არ უნდა და ფეხბურთით გამაწამა მადრიდში, ფეხბურთი, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში. აი როდის რა პერიოდში მოხდა ასე ვთქვა თქვენი ესე დამეგობრება და დაახლოება? ჩვენ მართლა მეგობრები ვართ, მაგრამ ესეთი ჭირვეული მეგობრები რა, ძალიან ბევრს ჩუბობთ, კამათობთ, ვიბუტებით კი. ეგ ძალიან საინტერესოა, ბოლოს მაგალითად ერთმანეთს. ბოლოს მაგალითად რაზე იკამათეთ და რაზე იჩხუბოთ? Facebook-ზე არის დაბლოკილი. ა, დიდი ხანია დაბლოკილი. დაბლოკილია, ორჯერ დაბლოკე. აღმართგინეა მიზეზეთია მიზეზეა გამიგია როცა შვილები მშობლებს ბლოკავენ რომ რაღაცა რო არ მოწოთ აი დედა რო შვილს ბლოკავს ახალი უკვე რაღაცაშია საქმე ხო ვიცი რა ეხა ჩემი რაღაც ფოტოები კარმენიდან მოგეხსენება ანრი რაღაც დეკოლტე ეხა წარმაკლია და ასე შემდეგ რაღაც და მე კომენტარები კარგი კომენტარები და ნუ ამ გამომილანძღა ყველა ინტერნაციონალური მასშტაბით ყველა თაყვანის მცემელი ჩემი ხელოვნების თუ როგორც ქალის ჩემის და კარგი ხცა ანუ სტეპს ნუ გამომივ. არა, უბრალოდ იცი რა, არის ხშირად იყო რა ესე რა, ანუ რო ჩამოდიოდა ხო სუკაშკაშებს და ანათებს და ესეთია და რო ჩამოდიოდა ხოლმე ევროპიდან, ნუ მე აქ ვიზდებოდი რა თქმა უნდა, ბებია ჩემსდი და სულ მონატრება იყო, როგორც თქვა, რო ჩამოდიოდა სულ მახსოვს რო აი იმდენად აი ესე რო დადიოდა და ანათებდა რო აი ყველა თუ რაღაც რო სულ ანუ მისგან მომდიოდა ხოლმე ჩუ. არა, არ იცი რა, არი დათრგუნვით არა უბრალოდ დედა ყურადღების ცენტრში რო იყო არ მოგწონდა. არა ხო, გააჩნია ნუ როგორი ყურადღების ცენტრში ხო და ანუ რაღაცები რო არ შეამონდა ხშირ შემთხვევაში სულ ჩხუბობდი ხოლმე, აღონთ ეს უკვე ამასიამუნებდა რა როგორც პატარა გოგოს რო მის გამო რაღაც ხდებოდა. მომენტი როდესაც ყველაზე მეტად იამაყეთ ანდრიათი. ესე იგი ჩამოვედი მადრიდიდან და დამპატიჟე კონცერტზე ფილარმონიაში გახსოვს ჯეოს და თვითონ გამოვიდა სცენაზე და იმღერა ფიქრებში მეორდები არ ვიცი რაღაც იმღერა რაღაცას ვერონდი და მახსოვს სცენიდანაც არა სიურპრიზი გამიკეთა ესეთი ხშირად არ უნდა თხოვმე მშობლებს რომ იგივე პროფესია აირჩიონ შვილებმა ვერ ვიტყვი რომ არ მინდოდა იმიტომ რომ მე მინდოდა გამოსულიყავი მსახიობი თუმცაღა ნუ ანტიგონე მაქვს ნათამაშები როგორც როლი კლეოპატრა ჯულიეტა მაგრამ მამაჩემმა გადაწყვიტა რომ უნდა გავხვდარიყავი მომღერალი მაგრამ ნუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სცენაზე მეხმარება იმიტომ რომ ჩემთვის მხოლოდ სიმღერა არაფერს არ ნიშნავს ანუ საუბერო სცენაზე და შეასრულა ჩემი სურვილი. რამდენად გახსნილი იყავი თუნდაც ჩემ პირად ცხოვრებაზე რომ გესაუბრა ან ის რაც შეიძლება ხდება შენ ცხოვრებაში მაგრამ ბევრ რაღაცას
ადამიანი ანუ არ ყובה სახლში თქვენ შემთხვევაში როგორი იყო სხვა შეერს ოჯახის წევრებთან არასდროს გახსნილი არ ვარ და არც ვიყავი რა ანუ დიდა და არ ყובה აი რაღაც არ მეყარს ხოლმე მოყოლა ანუ არასდროს რა პირადი ისტორიების თუნდაც თუმცა არის რაღაცები რასაც ყובה მაგრამ აი ძირთად არაფერი არ იციან ხოლმე ჩემ შესახებ რა ჩემთან სახლში სულ ჩვენი შეხვედრა თავდება ან იწყება იმით რომ რაღაცას ერთმანეთს უზიარებთ ისევ სიმღერას ანუ ინმეს გამოსვლას ბოლოს ან ერთად თან ერთად აი რაღაც ძალიან ემოციური შეხვედრები გვაქვს რომელიც სულ მავსებს ხოლმე და სულ მიბიძგებს ხელოვნებისკენ სცენისკენ და არ დამავიწყდება თავიდან რომ უყურებდი ხოლმე სცენაზე ხო როგორ ანაირად პირველად მახსოვს დამემართა ასეთი რამ ჩემი სპექტაკლი მქონდა მივედი დაგვიანებით ოპერაში სადაც აიდას თამაშობდა როგორც არის ხო ადამიან რამოდენიმე ადამიანი გვახსენდება ალბათ ლეგენდა გენიოსი სცენაზე ვინც ყავს ნანახი და იქიდან მოტივაციას ვიღებთ ხოლმე ჩავრთავთ უყურებ და რაღაც ვივსებით. აი ზუსტად ასეთი რაღაც დამემართა, რომ პირველად შევხედე ძალიან ნერვიულობ რა, როგორც დედა ჩემზე რომ გამოდის, უკანკალებ ხო. პირველად აი ჩამერთო რაღაც, უყურებდი როგორც ბოლომდე, როგორც არტისტს, არანაირი კავშირი მე მასთან არ ქონია, როგორც მშობელთან ან ოჯახის წევრთან და დედას ფიცა ვარ. მოკლედ დაახლოებით, არა რა, ასამბობ. 15 წუთის შემდეგ რომ მორჩა ეს ყველაფერი, მივხვდი რომ აი ზუსტად ესე ვიჯექი რა, იმდენად დიდი შოკი მივიღე მე მისი ესე ვთქვათ იმ დღით და იმ გამოსვლით, რომ ეს ალბათ აღნიშნავ თამამად რომ მთელი ჩემი ცხოვრების ერთი ძალიან დიდი მოტივაცია. და შენ არ ხარ ერთადერთი ვისაც ეს განცდა დაეუფლა თეატრის შესრულებაზე. მე თინეიჯერობაში უფრო ყმაწვილობაში მქონდა ეს ბედნიერება, როდესაც თია იწყებდა აი ამ აღმასვლას ოლიმპისკენ, ნუ მე ეს ისეთივე ემოცია და გამემართა